სამწუთებში სკოლის დირექტორობის დაბლოკილი კანდიდატები მთავრობის ადმინისტრაციასთან აქციას მართავენ. მოთხოვნა უცვლელია, პედაგოგები დირექტორების ხელახალი კონკურსის ჩატარებას მოითხოვენ. მასწავლებლები მხარდაჭერისთვის პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებსაც მიმართავენ. Რა ხდება ამ წუთებში კანცელარიასთან? მარიამ ჩანტლაძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. Გიორგი, როგორც ჩვენ აღნიშნე, ახლა ჩვენ ვიმყოფებით მთავრობის ადმინისტრაციასთან. აქ იმყოფებიან მასწავლებლები, განათლების სამინისტროს მიერ დაბლოკილი დირექტორობის კანდიდატები და მათი პროტესტის ადრესატი ახლა არის ირაკლი ღარიბაშვილი. სურთ რომ ხმა მიაწვდინონ საქართველოს პრემიერ-მინისტრს და გააცნონ მათი მოთხოვნები. მოთხოვნები კი არის უცვლელი, ითხოვენ ხელახალი კონკურსის ჩატარებას, დისკრეციული წესით არჩევას დირექტორების. ჩვენთან ერთად ახლა იმყოფება ერთ-ერთი კანდიდატი, რომელსაც უარი თქვა უწყების მხრიდან დირექტორობაზე და გავესაუბრებით მას. გიორგი ჭაუჭიძე არის ახლა ჩვენთან ერთად. ბატონო გიორგი, რომ გითხრათ, რატომ მოხვედით მთავრობის ადმინისტრაციასთან, რა გსურთ რომ თქვათ, უთხრათ საქართველოს პრემიერს და რა იქნება თქვენი შემდგომი გეგმები? როგორც ვიცით, თქვენ უწყვეტად განაგრძობთ პროტესტს, მიუხედავად იმისა, რომ შიმშილობის ფორმა ერთგვარად შეწყვიტა ხომ ერთმა პედაგოგმა. დიახ, დიდი მადლობა. ჩვენ როგორც იცით და როგორც აღნიშნეთ, ჩვენი მიზანია რომ ერთი გაგრძელდეს, ასე ვთქვათ, შეჩერებული კონკურსი. სკოლების დიდი უმრავლესობა კლავ დირექტორის გარეშეა და მეორე მხრივ, ასევე გვინდა რომ შეისწავლოს ის სქემა, ის საქმეები, იმ კომისიის მუშაობა, რომელთაც მოხდა ჩვენი აზრით დარღვევებით. Ბევრი დირექტორობის კანდიდატის დაბლოკადა არ წადგენა სკოლებისთვის. ნახეთ ბატონო გიორგი, დღეს ჩვენ ჩავწერეთ პარლამენტში დეპუტატები და ამ საკითხთან დაკავშირებით დავუსვით კითხვები. მათ გვითხრეს, რომ პროცესები წარიმართა საკმაოდ გამჭვირვალედ და შესაძლოა თქვენი პროტესტის უკან იდგეს ოპოზიცია. ასეთი განცხადება გააკეთეს. აი თქვენ რას უპასუხებდით ამას? რაში ნარსის არის ეს განცხადება თქვენ? ერთი მე გამიხარდება თუ ოპოზიცია იდგება ჩვენ უკან და ასევე მოვიდეს და ხელისუფლების წარმომადგენლებიც დადგნენ. ამას ვითხოვთ ჩვენ. ჩვენ სხვა შორის პოლიტიკოსებს ხარდაჭერისკენ მოუწოდებთ და სულ არ არის საშიში პოლიტიკოსების ხარდაჭერა. ზოგადად მიმაჩნია, რომ პოლიტიკოსი არ უნდა იყოს სამარცხვინო სიტყვა და მისი ხარდაჭერა პირიქით ძალას უნდა მატებდეს ადამიანებს და ანუ ეს არ არის ჩვენთვის რაღაც ისეთი კომპრომატი თითქოს, რომ ოპოზიცია დგას ვინმეს უკან. პირიქით ჩვენ დაინტერესებული ვართ, რომ ბევრი პოლიტიკოსი იდგეს ჩვენ უკან და მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლებიც დადგნენ და რაც შეეხება გამჭვირვალობას, მე ეგ მაინტერესებს, თუ კი ისინი ხედავენ გამჭვირვალედ ამ პროცესს, მეც დამანახავ მაშინ. მე პირიქით ამას მოვითხოვ, რომ მაგალითად მინდა გავესაუბრო კომისიის წევრებს, რატომ დამწერეს დაბალი ქულები და მაჩვენონ ეს გამჭვირვალობა. მე მგონი კარგი, მე შეიძლება ვერ დავინახო, მაგრამ სხვები ხომ დაინახავენ, სხვა ადამიანები. მადლობა უკმესით თქვენ უსმენდით გიორგი ჭაუჭიძეს. ასეთი არის ახლა აქ ადგილზე ვითარება. სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა მთავრობის ადმინისტრაციაში მთავრობის სხდომა ირაკლი ღარიბაშვილის ხელმძღვანელობით. როგორც უკვე მოისმინეთ, მე დავუსვი კიდევაც კითხვა ბატონ გიორგის. დღეს საკანონმდებლო ორგანოში ქართული ოცნების დეპუტატები, განათლების კომიტეტის წევრები საუბრობდნენ იმაზე, რომ ხელისუფლებას ვერ დაადანაშაულებენ იმაში, რომ ვინმემ ვერ გაიარა დირექტორის შესარჩევი კონკურსი. ისინი აცხადებენ, მაგალითად გივი მიქანაძე ამბობს მკაფიოდ, რომ შესაძლოა ამ ყველაფრის უკან იდგეს ოპოზიცია და ოპოზიციისკენ მიმართავს ისრებს. თქვენ შეგიძლიათ მოისმინოთ ახლა ეს კომენტარები. რაიმე საფუძვლიანი არგუმენტი იმისა, რასაც კონკრეტული ადამიანთა ჯგუფი, მცირე ჯგუფი ითხოვს, რეალურად არ არსებობს და თუ რაიმე კონკრეტული ხელშესაჭიდი აქვს, წარმოადგინონ არგუმენტები და ეს ნუ იქნება მხოლოდ განცხადებების დონეზე და ნუ ვაფიქრებინებენ, რომ ამ ადამიანების უკან დგანან ოპოზიციის წარმომადგენლები, რომლებიც აგულიანებენ მათ და აკეთებენ ისეთივე განცხადებებს, რაც დამახასიათებელი არის ოპოზიციის რადიკალური ფრთის წარმომადგენლებისთვის. Ola proteste მნიშვნელოვანია, მაგრამ სამართლიანი ხო უნდა იყოს. შეიძლება მე ხო ვთვლიდა, რომ სამართლო დავიჩაგრე, გამოვიდა და მოვაწყო აქცია. აქციით ამას ხო არაფერი არ ეშველება. კრიტერიუმები იყო გაწერილი, ამ კრიტერიუმებს თუ ვერ აკმაყოფილებდნენ ვიღაცები, ვერ მოიღებდნენ ამ კონკურსში მონაწილეობას, ან ვერ გაიმარჯვებდნენ, ხო? თუ ეს თვლიან, რომ ეკუთვნოდათ, იმსახურებდნენ, მაგრამ Դեր շեցլես, արսեբով սասամրտլը դամտ գիցոն, ռոմ իմ սախուրեբն են, դա ում սախուրեբլը տայի չակրն են, մի արգոնի արոմ ես ասել։ Pedagogების პროტესტი გრძელდება, ისინი უწყვეტ რეჟიმში განაგრძობენ თავიანთი მოთხოვნების გაჟღერებას და ითხოვენ რეაგირებას შესაბამის პასუხებს პასუხისმგებელი პირების მხრიდან.